მოგესალმებით ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო პრემიერ-მინისტრო, პატივცემულო მინისტრებო, დეპუტატებო, მივესალმები აჭარისა და აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკის მთავრობისა და უმაღლეს საბჭოს ხელმძღვანელობას, საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენლებს, ქალაქ თბილისის მერს და საკრებულოს თავმჯდომარეს. მივესალმები დიპლომატიურ კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, მივესალმები ჩვენ საზოგადოებას აქა და ჩვენ საზღვრების გარეთ. მეორედ მაქვს დიდი პატივი მივმართო საქართველოს პარლამენტს და საზოგადოების თითოეულ წევრს. როცა ამ მიმართვის მთავარ გზავნილზე ვფიქრობდი, ვარჩიე არ მელაპარაკა ჩემ მიერ გამოცხადებულ ყველასათვის უკვე ცნობილ პრიორიტეტებზე და ჩემს მუდმივ საზრუნვაზე, კულტურაზე, რეგიონებზე, დიასპორაზე, ბავშვთა ონკოლოგიაზე. ვარჩიე მელაპარაკა დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე მდგარ მთავარ გამოწვევაზე, მის მომავალზე. თითქმის 30 წელი გავიდა, რაც საქართველო საერთაშორისო თანამეგობრობას დამოუკიდებელ ქვეყნად დაუბრუნდა. 30 წლის შემდეგ ზოგჯერ გვიჭირს დავინახოთ თუ სად ვართ, შევაფასოთ ჩვენი რეალური შესაძლებლობები და ჩვენ წინ გაშლილი ახალი პერსპექტივები. იმისათვის, რომ ეს ყველაფერი უკეთ გავიაზროთ, სად ვართ და საით მივდივართ, პირველ რიგში უნდა დავინახოთ მსოფლიო როგორი არის და ჩვენი ადგილი ამ მსოფლიოში. მსოფლიო, რომელსაც, როგორც თქვი, საქართველოს 30 წლის წინ კვლავ დაუბრუნდა დამოუკიდებელ ქვეყნად, დღეს სრულიად სხვა და სხვა მახასიათებლების მატარებელია. საქართველომ, რომელმაც 70 წელი ჩაკეტილ საბჭოთა საზღვრებში დანარჩენი მსოფლიოსგან მოკვეთილმა სრულ იზოლაციაში გაატარა, ამ 30 წლის მანძილზე მსოფლიოსთან დაბრუნების ახალი გზა გაიარა. დღეს ჩვენმა მოქალაქეებმა პრაქტიკულად მსოფლიოს ყველა კუთხეში დაიმკვიდრეს თავი. საზღვრები ღიაა ჩვენთვის, ჩვენი საზღვრები კი სხვისთვის. და რაც მთავარია, მსოფლიოში მიმდინარე მოვლენები ჩვენგან დამოუკიდებლად, ხოლო ჩვენთან მიმდინარე მოვლენები მსოფლიოსგან დამოუკიდებლად ვეღარ მოიაზრება. დღევანდელი გამოწვევები მხოლოდ ერთი ქვეყნის ტერიტორიაზე აღარ ვლინდება და არც ერთი ქვეყნის საზღვრებით შემოიფარგლება. დღეს ყველა დიდი გამოწვევა გლობალურ მასშტაბს იძენს და არავინ იცის, სად ამოფეთქავს და სანამდე გავრცელდება. ამის უახლესი მაგალითია ახალი ვირუსული დაავადება, რომელიც ჯანდაცვის ფარგლებს უკვე სცილდება და პოლიტიკურ, ფინანსურ და ეკონომიკურ შედეგებით უკვე იზომება. უმუშევრობის, განსხვავებული აზრის და რწმენის შიში პირდაპირ კვებავს პოპულიზმს, რომელიც ხან საზღვრების ხელახლა გამკაცრებას ქადაგებს, ხან კედლების აღმართვას, ხან სხვის სიძულვილს. ჩვენ თვალწინ ახალი საერთაშორისო ურთიერთობები ყალიბდება ამერიკას, ევროკავშირსა თუ რუსეთის შორის, ახლო აღმოსავლეთსა თუ შორეულ აზიაში. გუშინდელი მტრები დღეს მოლაპარაკებებს იწყებენ, ან პირიქით. ამ ახალი ურთიერთობებს იწყებენ, ამ ურთიერთობების განსაზღვრელი არის სრული პრაგმატიზმი, ანუ საკუთარი ქვეყნის და მხოლოდ საკუთარი ქვეყნის ინტერესები
რასაც დღეს უკვე არც ერთი იდეოლოგია აღარ ნიღბავს. სოფლიოს მძლავრი ცვლილებები ჩვენზეც ისახება. დღევანდელი ევროკავშირი ბრექსიტისა და გაერთიანებული სამეფოს გასვლის შემდეგ და მიგრაციების ფონზე აღარ არის და აღარ იქნება ისეთივე ევროკავშირი, როგორც თუნდაც სულ რამდენიმე წლის წინ იყო, როცა საქართველოს შეუდგა პარტნიორობისა და ასოცირების გზას. ევროკავშირი საკუთარი კრიზისის ფონზე ჯერ ვერ ყალიბდება თუ რა ფორმა მისცეს მომავალ ურთიერთობებს თავის უახლოეს მეზობლებთან, კანდიდატი თუ ასოცირებულ ქვეყნებთან, რომლებიც გაწერებისკენ ილტვიან. რა ფორმით უპასუხოს ჩვენს მოლოდინს, როგორ არ შეაჩეროს ძრავა, რომელმაც გაფართოების პოლიტიკის სახით ყველაზე დიდი გამარჯვება მოუტანა თვით ევროპას და მის ახალ წევრებს. ჩვენი რეგიონის ირგვლივ არ ცხრება კრიზისები, რომლებიც ნებისმიერ დროს შეიძლება მასშტაბურ კონფლიქტში გადაიზარდოს. ამავე დროს საქართველოს წინაშეა საკუთარი უმძიმესი გამოწვევები. ოკუპირებული ტერიტორიები, სადაც საოკუპაციო ხაზის ორივე მხარეს ყოველდღიურად ირღვევა ადამიანის უფლებები. რუსეთის პოლიტიკა, რომელიც ჩვენს დამოუკიდებლობასთან და სუვერენობასთან კვლავინდებურად შეუგუებელია და მეზობლური ურთიერთობების ჩამოყალიბებას ხელს უშლის. და კიდევ ბოლო პერიოდში გაჩნდა ჩვენთვის ახალი და მძიმე გამოწვევა, მიგრაციის უწყვეტი ტალღა, რომელიც ისედაც რთულ დემოგრაფიულ მდგომარეობას უფრო გვიმძიმებს. გლობალური და საკუთარი გამოწვევების ფონზე ისმის კითხვა: სად ვართ ამ დროს ჩვენ? იმის მაგივრად, რომ ერთად ყველა ჩვენი ძალით და რესურსით ვფიქრობდეთ ქვეყნის მომავალსა და ამოცანების დაძლევაზე. გაბედულად ვეძებდეთ გამოსავალს, ახალ ინიციატივასა თუ იდეას. გაჩერებული ვართ და წრეზე ვტრიალებთ. ერთობის ნაცვლად ჭარბობს აგრესია, სიძულვილი, შური, შეურაცხყოფა. ყველაფერი, რაც საზოგადოებას ნაწილებად შლის, ყველაფერი, რაც ხელს გვიშლის გამოსავლის პოვნასა და წინსვლაში. აგრესიამ, სიძულვილმა, შეურაცხყოფამ შეცვალა ქართულ ღირებულებათა სისტემა. მივიღეთ აგრესია შემწყნარებლობის ნაცვლად, სიძულვილი სიყვარულის ნაცვლად, შეურაცხყოფა ზრდილობის ნაცვლად, ეგოიზმი და კარგჩაკეტილობა სოლიდარობის ნაცვლად, შიში ტრადიციული სიმამაცის ნაცვლად, ღირებულებები, რომლებიც ქართულ კულტურის წიაღიდან, ქრისტიანობიდან, რუსთაველიდანაა მოზრდილი, დღეს მთლიანად, ან თითქმის მთლიანად უარყოფილია. საზოგადოება ერთგვარ დეპრესიაში არის. ჩვენ საკუთარ თავს ვერ ვცნობთ. ეს ძირითადად იმიტომ გვემართება, რომ ჩაძირული ვართ საკუთარ თავში, პოლიტიკურ ციებ-ცხელებაში, სიძულვილს, შეურაცხყოფასა და აგრესიას კი მიაქვს ჩვენი ენერგია. რა ვიღონოთ? პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება საკუთარი თავის დანახვა და შესაძლებლობების რეალურად შეფასება. უმადურობასა და თვითგვემაში ჩაკარგულები ვერ ვაფასებთ, თუ რამდენ წარმატებას მიაღწია საქართველომ ბოლო 10 წლეულების განმავლობაში. დამოუკიდებლობის აღდგენიდან არ გასულა 30 წელი და უკვე ვდგავართ ევროპის კართან, როგორც მოწინავე ასოცირებული წევრი.
როცა რეფერენდუმის შედეგებსა და სამფეროვანი დროშის აღმართვას ვზეიმობდით, ნამდვილად ვერ ვიფიქრებდით, რომ ისტორიისათვის ამ მოკლე პერიოდში საქართველოს ევროკავშირთან თავისუფალ მიმოსვლასა და თავისუფალ ვაჭრობას მიაღწევდა და გახდებოდა ნატოსათვის ერთ-ერთი ყველაზე სანდო და დაფასებული პარტნიორი. ვერ წარმოვიდგენდით, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ჩატარდებოდა ისეთი მასშტაბის ნატოს წვრთნები, როგორიც უკვე ყოველწლიურად იმართება და ისეთი მნიშვნელობისა, როგორიც წელს იგეგმება. ვერ წარმოვიდგენდით, რომ საქართველოს მონაწილეობას მიიღებდა არა მხოლოდ საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში, არამედ ამ მისიებში სამხედრო პროფესიონალიზმით და პასუხისმგებლობის მაღალი დონით გამორჩეული იქნებოდა. დღეს ჩვენი ქვეყნისთვის გამოცხადებული დიდი ნდობის დასტურია ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის მიერ მიღებული საქართველოს მხარდამჭერი აქტი. 30 წლის წინ ვერ წარმოვიდგენდით, რომ საქართველო გახდებოდა ღირსეული წევრი ყველა საერთაშორისო ორგანიზაციისა, რომელიც დღეს რეგიონალურ თუ გლობალურ გამოწვევებს უმკლავდება. ზოგჯერ თუ გვაკრიტიკებენ, ეს სწორედ იმიტომ ხდება, რომ საქართველო ერთ-ერთ მოწინავე პარტნიორადაა მიჩნეული, რომლისგანაც ბუნებრივია, მოლოდინიც მეტია. ამ ყველაფერით ერთად გავიარეთ ყველა საფეხური დემოკრატიის მშენებლობისა. გამოვირჩევით შეუზღუდავი სიტყვის თავისუფლებით, ნამდვილად შეუზღუდავი, პოლიტიკური და ადამიანის უფლებათა დაცვით, თუმცა, როგორც ბევრ სხვა ქვეყანაში, გამოწვევები ჯერ კიდევ არსებობს. დემოკრატიის ერთ-ერთი დამახასიათებელი სწორედ ისაა, რომ რეფორმების ბოლო ტალღა ყველაზე რთულია და რომ არც ერთი მიღწევა საბოლოოდ არაა გარანტირებული. ამიტომ სჭირდება დემოკრატიას გაფრთხილებაც და ერთიანობაც. დღეს მისი მთავარი ტერი, როგორც საქართველოში, ისე მსოფლიოში, პოლარიზაცია, რომელიც კრიტიკას უხეში დაპირისპირებით ანაცვლებს. ამის გამო დღეს აქ ოპოზიციის ცალკეული რიგები ცარიელია. ნაცვლად იმისა, რომ ახლახან შემოღებული საპარლამენტო სისტემის უპირატესობა გამოიყენოთ და ეს ადგილი მნიშვნელოვანი დებატების ადგილად ვაქციოთ. აქვე მინდა შევეხო სასამართლო რეფორმის პროცესს. ამ რეფორმამ ბოლო წლებში 4 უაღრესად მნიშვნელოვანი ეტაპი გაიარა. ზოგი სამართლიანი და ზოგიც პოლიტიკურად მოტივირებული კრიტიკის მიუხედავად პროცესი და პროგრესი უდავოა. აღსანიშნავია, რომ ადამიანის უფლებების ევროპულ სასამართლოში მკვეთრად შემცირებულია საქართველოდან მიმართვიანობა, რომელიც წარმოადგენს სასამართლო სისტემის მიმართ საზოგადოების ნდობის ერთ-ერთ თუ არა ერთადერთ ობიექტურ კრიტერიუმს. ასევე უდავოა, რომ ჩვენი სასამართლო სისტემა ჯერ ვერ შეედრება ევროპის საუკუნეთა განმავლობაში ჩამოყალიბებულ და დახვეწილ სასამართლო სისტემას. ეს ალბათ გასაკვირიც არ უნდა იყოს. თუ გავიხსენეთ, საიდან მოვდივართ და რა წნეხი მოახდინა საბჭოთა რეჟიმმა. ამიტომ მოსამართლის დამოუკიდებლობა და სასამართლო სისტემის საზოგადოებრივი ნდობის გაზრდა ქვეყნისთვის კვლავ და მუდამ პრიორიტეტად რჩება. ამ კუთხით იუსტიციის უმაღლესი სკოლის რეფორმის სწრაფი
და სრული იმპლემენტაცია გვისახავს გზას მომავლისკენ. ჩვენ ვიცოდით საქართველოს პოტენციალის, მისი კულტურული რესურსებისა და ზოგადად მიმზიდველობის შესახებ, მაგრამ ვერ წარმოვიდგენდით, რომ ეს ქვეყანა ასე სწრაფად განვითარდებოდა, რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებითა თუ მსოფლიო რეიტინგებით მისი პროგრესი აღიარებული იქნებოდა რეგიონში და არა მხოლოდ რეგიონში. რომ ჩვენი სპორტსმენები მაგალითად მსოფლიო არენას დაიპყრობდნენ და გავხდებოდით საერთაშორისო მასშტაბის ტურნირების და ჩემპიონატების მასპინძლები. სხვათა შორის ველოდები, რომ 26 მარტს ქართულ ფეხბურთმა დაგვიდასტუროს ჩვენი ადგილი ამ დარგშიც. ვერ წარმოვიდგენდით, რომ ამ ხანმოკლე პერიოდში საქართველო როგორც ღვინის აკვანი თავს გააცნობდა მსოფლიოს და რომ ეს სტატუსი კითხვის ნიშნისა და ეჭვის ქვეშ არც დადგებოდა. რომ მსოფლიო ტურისტულ რუკაზე იგი თავის კუთვნილ ადგილს მოიპოვებდა. რაც მთავარია, ჩვენი ახალგაზრდები მსოფლიოს უნივერსიტეტებსა და საერთაშორისო სამეცნიერო ინსტიტუტებში მნიშვნელოვან და საამაყო წარმატებებს აღწევენ. 30 წელიწადში მივიღეთ ახალი თაობა, სრულიად თავისუფალი, უშიშარი და უკომპლექსო. ამ მიღწევებს ვერც ერთი მთავრობა მთლიანად ვერ მიიწერს. ისიც ცხადია, რომ ყველას მიუძღვის საკუთარი წვლილი, თუმცა ეს მიღწევები პირველ რიგში საზოგადოების დამსახურებაა, ყოველივე ჩვენი მოქალაქისა. მიღწეული გზის შეფასება არ იქნება საკმარისი, თუ არ ვიქნებით თავდაჯერებულები და არ გვექნება საკუთარი თავის რწმენა, ანუ ეროვნული იდეოლოგია. სიტყვა, რომელიც წაგვართვეს და დაგვავიწყეს და რომელიც მყარ ნიადაგზე, წარსულის საფუძველზე მომავლის აშენებას ნიშნავს. სწორად გააზრებული, გაცნობიერებული ისტორია ედება საფუძვლად ერის მომავალს. ერთობის ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა ქვეყანამ დაიბრუნოს საკუთარი ღირებულებები, რომლებიც შეკრავს საზოგადოებას და შესაბამისად სახელმწიფოს. ამ იდენტობასა და ღირებულებებზე დგას სწორედ ქართული ჯარი. ქართული ჯარი სახელმწიფოს მთავარი დამცველია და მისი მთავარი საყრდენი. საზღვრების დაცვა იწყება ერისა და სახელმწიფოს ღირსების დაცვით, როგორც ქვეყანაში, ისე მის ფარგლებს გარეთ. ახლახან 25 თებერვალს, ოკუპაციის დღეს, მომიგნახულე ეროვნული თავდაცვის აკადემია და კადეტთა სამხედრო სკოლა. იქ დამხვდა სულისკვეთება, რომლითაც უნდა იზრდებოდნენ ახალი თაობა და იკვებებოდეს საზოგადოება. ჩვენი ღირებულებები უძველეს ქართულ კულტურაზე დგას. სამწუხაროა, რომ ამ უძველესი კულტურის პატრონმა ერმა თითქოს დავივიწყეთ, რა არის კულტურა სინამდვილეში. კულტურა ხომ არც სხვადასხვა შემოქმედებითი დარგის ერთობლიობაა და არც გართობის ინდუსტრია. ღირებულებები, რომლებსაც ახლა ასე ვივიწყებთ, ქმნიდა იმ უნიკალურ ქსოვილს, რომელმაც საქართველოს საუკუნეების განმავლობაში გააძლებინა. ვფიქრობ, რომ სწორედ ჩვენს კულტურასთან ერთგვარმა გაუცხოებამ მისცა გასაქანი საზოგადოებაში შიშსა და უნდობლობას, შეთქმულების თეორიებს თუ სიძულვილის ენას. ჩვენი კულტურისთვის სრულიად უჩვეულო მოვლენას, როგორიც არის ზალადობა ქალთა მიმართ. გაუცხოების შედეგია
რწმენისა და ეკლესიის შელახვის მცდელობები. თანამედროვე საზოგადოებაში, სადაც თავისუფლებას უფევს ყველას აქვს და საქართველოში ყველას ყოველთვის ჰქონდა აღმსარებლობის არჩევანის უფლება. თუმცა არავის აქვს უფლება შელახოს ინსტიტუტი, რომელზეც იდგა და დგას საქართველოს დამოუკიდებლობა და ერთიანობა. ჩვენი ტრადიციული ღირებულებები, შემწყნარებლობა, ზრდილობა და სოლიდარობა სწორედ ის ღირებულებებია, რომლის წყურვილიცაა დღევანდელ მსოფლიოში. სოლიდარობის გარეშე მსოფლიო ვერც ერთ დიდ გამოწვევას ვერ გაუმკლავდება. შემწყნარებლობას ალტერნატივა არა აქვს. ეს იყო გზავნილი ჰოლოკოსტის 74 წლისთვის აღსანიშნავ ფორუმზე, სადაც 53 ქვეყნის ლიდერები იყვნენ შეკრებილი. საქართველოს შემწყნარებლობის საკუთარი ტრადიცია გააჩნია, რომელიც უნდა გადავარჩინოთ და მსოფლიოს შევთავაზოთ. თუ სწორად შევაფასებთ განვლილ გზასა და ჩვენს შესაძლებლობებს, საქართველოს აქვს ჯერაც გამოუყენებელი პოტენციალი საერთაშორისო არენაზე. ევროკავშირსა და ნატოში ჩვენ უნდა შევიტანოთ ჩვენი წვლილი, არა მხოლოდ არსებულ პროგრამებში მონაწილეობით, არამედ ჩვენი ინიციატივებისა და ახალი იდეების წარდგენით. კიბერუსაფრთხოება, უსაფრთხო შავი ზღვა და მისი ცენტრალურ საკომუნიკაციო არეალად გადაქცევა ასეთი საკითხებია. გაწევრიანებასთან ერთად ჩვენი მიზანი უნდა იყოს დღეს ნატოსა და ევროკავშირში უფრო აქტიური მოთამაშედ ვიქცეთ. თუ სწორად შევაფასებთ განვლილ გზასა და ჩვენს შესაძლებლობებს, გამოწვევებთან გამკლავებასაც შევძლებთ. ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი სამშვიდობო ნაბიჯები გადავდგით. მაგრამ ამ ნაბიჯების მიღმა უნდა მოვემზადოთ უფრო საფუძვლიანი პოლიტიკის განხორციელებისთვის. აფხაზებსა და ოსებს მომავლის პერსპექტივა უნდა დავანახოთ, რომელიც იქ ნამდვილად აღარ ჩანს. პერსპექტივა ერთიან სახელმწიფოში, პერსპექტივა, რომელიც საფრთხეს კი არ შეუქმნის მათ, არამედ გზას გაუხსნის ევროპისკენ, ანუ კეთილდღეობისკენ. გზას საკუთარი ენისა და კულტურის გადარჩენისკენ, თვითმყოფადობის გამყარებისკენ. თუმცა ისიც უნდა გვახსოვდეს ყველას, რომ ახალი პერსპექტივის შექმნა და დეოკუპაცია ერთმანეთისგან ვერ გაიმიჯნება. თუ რუსეთი ოკუპაციას იყენებს იმისთვის, რომ საქართველო თავისი გეზიდან გადაიყვანოს და მიზანზე უარი ათქმევინოს, ეს შედეგი ვერ იქნება მიღწეული. თუ მისი მიზანია საქართველოსთან და მთელ რეგიონთან ახალი მეზობლური ურთიერთობები დაამყაროს, ეს ყველას ინტერესშია. მაგრამ ახალი ურთიერთობა მოითხოვს სუვერენული სახელმწიფოსა და მისი თავისუფალი არჩევანის პატივისცემას. მოითხოვს დეესკალაციას, მოითხოვს დეოკუპაციას. ჩვენ კი ალბათ გვჭირდება ახალი ნაბიჯების გადადგმა და ჩვენი პოზიციების წარმოჩენა, ჩვენს პარტნიორებთანაც და რუსეთთანაც. და ეს ხაზგასმით უნდა ითქვას და გავიგოთ კარგად. ეს ნაბიჯები არც დათმობას ნიშნავს, არც შეგუებას და მით უმეტეს გარიგებას. ნებისმიერი საკითხი, რომელიც ძალადობრივი გზით ვერ და არ გადაწყდება, მოითხოვს გონიერებას, გამბედაობას და წითელი ხაზის გავლებით წინსვლას. და რაც მთავარია, საზოგადოების ერთსულოვნებას.
როცა ვიცით, რომ მავთულ ხლართების ყოველი გადმოწევა და ყოველი პროვოკაცია საოკუპაციო ხაზზე მიზნად ისახავს მხოლოდ ერთ რამეს, ჩვენს გამოწვევას, არ შეიძლება ოკუპაციის საკითხი გამოყენებული იყოს ვიწრო შიდა პოლიტიკურ მიზნებისთვის, არ შეიძლება ერთმანეთს ბრალს ვდებდეთ არასათანადო რეაგირებაში. ყველა ცივილიზებული ქვეყანაში, რომელიც ასეთი გამოწვევის წინაშე დგას, პოლიტიკური სპექტრი და საზოგადოება ერთი მიზნის ირგვლივ ერთიანდება. მიგრაცია ამ ეპოქის და ჩვენი დიდი გამოწვევა არის და ჩვენთვის იგი განსაკუთრებით მტკივნეულად გვეხება. იგი არ არის გამოწვეული, როგორც ჩვენ გონია, მხოლოდ უმუშევრობით ან სოციალური მდგომარეობით. კარგად ვიცით, რომ ქვეყანაში საკმაოდ მაღალია უმუშევრობის დონე, მაგრამ ამავე დროს პროფესიონალების დეფიციტიცაა პრაქტიკულად ყველა სფეროში. ამ ორი ტენდენციის ერთგვარად დაბალანსება, ანუ პროფესიონალიზმის ამაღლება და საკუთარი ძალების მოზიდვა უნდა იყოს ჩვენი ყოველდღიური ზრუნვის საგანი. გვჭირდება დიასპორასთან უწყვეტი კავშირი და არა იქ ჩვენი ვიწრო პოლიტიკური დაპირისპირების გადატანა. ხომ ცხადზე ცხადია, რომ სოციალური მდგომარეობის გარდა მიგრაციის ერთ-ერთი მკვებავი სწორედ აგრესია, შეურაცხყოფა და სიძულვილია. სწორედ ეს აგრესია, რაც ჩვენს ახალგაზრდებს აქედან წასვლისკენ უბიძგებს. ჩვენი მომავალი არის ძლიერი, მშვიდობიანი, დემოკრატიული, გაერთიანებული საქართველო. ეს ამავე დროს ნიშნავს იმას, რომ უნდა დავძლიოთ დღევანდელი მტკივნეული სოციალური და ეკონომიკური პრობლემები. ამას სჭირდება მეტი ინიციატივა და მეტი სოლიდარობა ეკონომიკაში. ულტრალიბერალიზმის მახინჯი ფორმები ყველგან და მათ შორის ჩვენთანაც გადაფასებას ითხოვს. ხელი უნდა შევუწყოთ იმას, რაც ჩვენთვის ბუნებრივი და ტრადიციულია. ესაა შემოქმედებითი წარმოება, რისი მაგალითიც ღვინის წარმოებამ უკვე მოგვცა და რომელსაც დღევანდელ მსოფლიოში უდიდესი პოტენციალი გააჩნია. ამ ახალ ეკონომიკურ საწყისებში ჩვენი დიასპორის ჩართვა აუცილებელია და ამისათვის ახალი ფორმები უნდა მოინახოს. ახალ ეკონომიკაში არ უნდა დავივიწყოთ ერთ-ერთი მთავარი ქართული ღირებულება სოლიდარობა. სოლიდარობა თაობათა შორის. სოლიდარობა მოწყვლადი ჯგუფების მიმართ. ეს არის განვითარების ის გზა, რომელიც საქართველოსთან დააბრუნებს. და ბოლოს ამ სიტყვას ვერ დავამთავრებ ისე, რომ არ შევეხო საარჩევნო სამზადისთან და შიდა პოლიტიკურ დაპირისპირებასთან დაკავშირებულ საკითხებს. კონსტიტუციით დადგენილი ჩემი უფლება-მოვალეობებიდან გამომდინარე, მე არ ვაპირებ პოლიტიკურ ჭიდილში ჩაბმას. არც ერთ მწვავე პოლიტიკურ საკითხზე პირადი პოზიციის დაფიქსირებას. არა იმიტომ, რომ საკუთარი მოსაზრება არ გამაჩნია, არა იმიტომ, რომ ვინმესი მეშინია, არამედ იმიტომ, რომ მიუკერძოებელი, დამოუკიდებელი და ზეპარტიული პრეზიდენტი პარტიებსა და საზოგადოებას საკუთარ აზრებს თავს არ მოახვევს. თუმცა ეს არ გამორიცხავს პრეზიდენტის პოლიტიკურ როლს ქვეყნის სტაბილურობისა და საზოგადოების დამშვიდების ხელშეწყობაში. ამ მიზნით საპრეზიდენტო პლატფორმა არაერთხელ შევთავაზე ყველა პოლიტიკურ ძალას, რათა არ შეწყდეს დიალოგი.
თუ ამის საჭიროება დადგება, ეს წინადადება ძალაშია. დღეს იმედიანად ვარ, რამე თუ ბოლო დღეებში პოლიტიკური შეთანხმებისკენ ნაბიჯები იდგმება. თუმცა საბოლოო შედეგი ჯერ არ დამდგარა. ამ დროს ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ დიალოგს ალტერნატივა არ გააჩნია. ყველას გვეკისრება პასუხისმგებლობა, მშვიდობიანად მივიდეთ არჩევნებამდე და საკუთრივ არჩევნები ჩატარდეს სამართლიან და თავისუფალ გარემოში. ყველას მოვალეობა მაქსიმალურად შევინარჩუნოთ კორექტული თამაშის წესები, რაც გულისხმობს ინსტიტუტების პატივისცემას და პირადი შეურაცხყოფისგან თავშეკავებას. ჩემი მოვალეობა მაქსიმალურად ვეცადო ამ დაპირისპირებამ არ დააზიანოს საქართველოს ინტერესები გარეთ და საფრთხე არ შეუქმნას სტაბილურობას შიგნით. ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის აზრთა სხვაობა, თუნდაც მწვავე ოპონირება, ბუნებრივი მოვლენაა მით უმეტეს საარჩევნო პერიოდში. თუმცა ჩვენს პირობებში, როცა ქვეყანა რთულ გეოპოლიტიკურ რეგიონში მდებარეობს, მისი ტერიტორიის 20% ოკუპირებულია, მეტი სიფრთხილე გვმართებს. არ უნდა დაუშვათ, რომ პოლიტიკურმა დაპირისპირებამ გამოიწვიოს კრიზისი ან დესტაბილიზაცია. ამიტომ დაუშვებელია ოკუპაციის თემა გახდეს პოლიტიკური სპეკულირებისა და ნიშნის მოგების საგანი, როგორც უკვე ვთქვი. ამიტომ სრულიად მიუღებელია პირადი თუ პოლიტიკური ამბიციებისა და ინტერესების გამო ქვეყნის კურსის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება. მით უმეტეს მაშინ, როცა ასეთი უმძიმესი ბრალდება არ ეფუძნება არც ერთ ფაქტს, არც პოლიტიკურს, არც ეკონომიკურს, არც სამართლებრივს. ასეთი ბრალდება ერის წარსულისა და მისი ერთსულოვანი არჩევანის შეურაცხყოფა. პირადად მე, როგორც ქვეყნის პრეზიდენტი, არ დავუშვებ ცილისწამებას, რომელიც სწორედ საქართველოს და არა ცალკეულ რომელიმე პოლიტიკურ ძალას უთხრის ძირს. მე იმ ქვეყნის პრეზიდენტი არც ვარ და არც არასოდეს ვიქნები, რომელიც კურსს შეცვლის და საკუთარ არჩევანს კონსტიტუციაში გაცხადებულ მიზანს გადაუხვევს. ამაში ყველაც შეგიძლიათ იყოთ დარწმუნებული. ჩვენი ქვეყნის განვითარების ახალ ეტაპზე, რომელიც უნდა დაგვირგვინდეს დეოკუპაციით, სახელმწიფოს გაერთიანებითა და საქართველოს თავის ევროპულ ოჯახში ღირსეულ წევრად დაბრუნებით, ჩვენს თაობას აქვს ერთი ვალდებულება. დაძლიოს პოლარიზაცია, მხოლოდ ერთიან საზოგადოებას შეუძლია ამ გზის ბოლომდე გავლა. ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა მომავლის წინაშე, ეს არის ასევე ჩვენი პასუხისგებლობა მათ წინაშე, ვინც ამ ქვეყანას დამოუკიდებლობა მოუტანა. დიდი მადლობა.